ჩემი სიმღერები გზაში გაფანტულა. ჩემო თვალხატულა. ჩვენ გარეთ მივდივართ ეხლა, ჯერ კარფურში, მერე პარკში და მერე ორნაბიში. ორნაბიში ფილე აქციაში და რამოდენიმეს ვიყიდ, რომ მადლივარში მე და ყოველ დღე ფილეს ყიდვაში ვარ. ასე. ამ ვაფშე ვერც ერთ ნოტს ვერ ვსვამ და საერთოდ არანაირი სმენა არ მაქვს. მაგრამ სამაგიეროდ გრძნობა. მოკლედ ხალხო, მოვედით სახლში და რა ვიყიდეთ ორ ნაბიჯში და კარფურში. კარფურში ვიყიდე. გუშინ ხო ვიყიდე და დღესაც ვიყიდე ეს ბასმატი ძალიან მომწონს აქციაში და სანამ არის ვიყიდი. აი ჩოკოტაშს უკრავთ რო დაინახა სიხარულისგან. ესე იგი ხალხო, მე არ ვიცი, გეფიცები ზამთარში იყო ხიური და ესეთი ფასები ხოლმე ეხლა როგორიც არის. ილატამი 6 ლარი. ეს აქციაში იყო თითა. და ღირდა აქციაში 3 ლარი. ბონი, ხუმ. აქციით ღირდა 3 ლარი. თითა. და ესენი ვიყიდეთ ხილი. კიდე ეს პომიდორი ვიყიდეთ, ვარდისფერი ლარი და რაღაცა ღირდა, ლარი და 90. ეს კოლგეითი. ევამ კოქტეილი დალია. ეს ვიყიდე, ყურძნის მინდოდა და არ იყო. თათარი უნდა გავაკეთო. ხო, ჩემ მარათონში ჩემი გააკეთებს ხოლმე თათარას, ხო და აი ესე მომენატრა და თათარა უნდა გავაკეთო. ევამ კიდე ბურბუშელა იყიდა და პატარა წვერი. ხო და სულგუნი ვიყიდე კიდე. აი ეს პატარა, აი. და ეს არის აი. ოი, ნაყინები ვიყიდეთ კიდე. ნაყინები მაცივარში ჩადეს, რომ არ გამგნარიყო. სანამ მოვიდოდი. ეხლა ორ ნაბიჯში. ეს იკა მიყიდა რაღაცა ისა შუარი მანქანის. ეს ორლარად იყო და წითლად ჩვენ გვიყვარს და ვიყიდე ყოველი შემთხვევისთვის. ესენი ორლარად იყო, მგონი 4 და 20 ღირს და მიყვარს ძალიან მე აი ეს შავები ძალიან მიყვარს და ესეც ძალიან მიყვარს, ორლარად არის ეხლა. აი ეგენი ვიყიდე და ეს არის 2 და 60 მგონი. ორი ვიყიდე ესეც, ანუ ჩვენ ჭამს მაკარონისტები ვართ, ხო იცით. და ფილე ვიყიდე ქათმის, სულ ქათმის ფილეს ყიდვაში ვარ და აქციაში იყო ბიბილოსი და ვიყიდე 4 ცალი. ამდენად იყო 9 მგონი 12-ის მაგივრად. 4 ცალში 3 ლარი. 12 ლარი. 12 ლარი 4 ცალი. ასეც დარჩა. ნუ მაინც ვყიდულობ და საზამთრო აგერ იკა კუნესა-კუნესიც ჩაასვენა აგერ. ესენი დღეს ევამ ყველაფერი შეღება. შემოქმედებითი დღე ქონდა. თათარა ნაყიდი წვენით ხალხო, როცა ძალიან მოგინდა. ყველას დილა მშვიდობისა. აბა, როგორც ნახეთ, უზარმაზარი ყველი ვიყიდე, რომელიც სახლში მე მიყვარს და ყვაბაქ უმრავლესობა არ ჭამს. ეს არის ეგრეთ წოდებული წათხის ყველი. წაგშინადები. მე ვგიჟდები. აი ეს გემო მიყვარს წაგშინადების. ნახეთ. ხო. ეხლა გავიკეთებ ყავას და ყავას მინდა მივატანო სნიკერსი ან ყველი. გუშინ საღამოს გავაკეთე ისა. თათარა. და გამაგრებ დღეს ფილებ მათ. დღეს ფილე მაქვს ხალხო გამგნარი, ფილებს უნდა გავაკეთო რაიმე. აჰა, ასე. და. და კოფე. აუ, ძალიან პოპულარულია ხალხო, ძალიან ხვდება რეკომენდაციებში TikTok-ში, რაღაც კორეული დრამა. ტრიგერი. ძალიან მაგარი მთავარი პერსონაჟი და ძალიან ესეთი სხვანაირი ვაიბით და ვიღმეს ნანახი გაქვთ 25 წლისაა და თუ გაქვთ ნანახი მოგეწონა? სულ ეგეთი დავიხატა მთელი ყავა. 7G 7G-ია. და შავი და 6. მოაყვედი მზეო. ესე ისვია? მამაშა შემოგელოს დედა, ჰა. ჩემ პატარა მოჭიქა ჩემი ჭკიანი ქალი. ხვალ 1 სექტემბერია. მარილი არის ჩემი სიკალული. ხო და ამისაც ნანახი გაქვთ, ვინც ნახეთ ეგ დორამა. კაია. ღირს. ის ძალომა სიმღერაა. ეგ ადრეს. და ხდება და ხდება. ნუ, მე ყველაფერი ხდება. რა მოუვიდა? ლიკა! მიდი რა, ყავა გადმომივა. არ ვიცი, ტელევიზორი ჩაგდა? ევა, რა იყო? დათოს უყურებდა. აი, კაი ეს ხო? ეს ხო? დათვები უნდა. ნასიკა მიდის ჩხოროწყუში.. მოვილიოთ გემრიელი კოფე. მოკლედ ჩემი დილის ყავა ტკბილებო. მოკლედ კიდევ ერთხელ სალამი ტკბილებო. წავიკითხოთ კომენტარები. თევა შევწი კვერცხი და წავიკითხოთ კომენტარები, რო შედგეს ჩვენი დილის ვლოგი. ასე. ციცი, კარგი დღე გქონდეს ჩემო პოზიტიურა გოგო, მიყვარხარ ნინი. მადლობა ძვირფასო. იკა წავიდა დღეს ხოროწულში და ეხა სანამ ჩავა, რატომღაც ძალიან მეშინია ამ დიდი გზების იმდენი უბედურებები ხდება და ანუ ხო მარტო ყველაფერი შენზე არ არის დამოკიდებული, შეიძლება ვიღაცა მოდის გიჟივის და რაღაცა და მაინც დაძაბული ვარ ხოლმე რა. ხო და მოკლედ მადლობა კარგი დღის სურვილისთვის, ნინი. დღე მშვიდობისა ჩემო გოგო, მე პირადად საერთოდ არ მომწონს iPhone 17 გარეგნულად. ძალიან გამეცნია, იცი რაზე? ესე იგი, ერთ-ერთი iPhone 17-ის ფერი დაამატეს სტაფილოს ფერი, რაღაცნაირი, აი ძალიან ისეთი ფერი, რავი. ხო და საი არ მოიტანესო და რომელიღაც Apple Watch-ს აქ ის ქონია, კნოპკა მაგ ფერი და მეთქი ეგრე გაუჭირდათ მეთქი დიზაინში, რომ ამის ღილაკის ფერის ტელეფონი შექმნეს, ხო? ნუ მონაცემებით გაუმჯობესდა ძალიან კამერა ძალიან გაუმჯობესდა, სელფის კამერა ძალიან გაუმჯობესდა და ვიზუალი კიდე ხო იცით, Apple-ია და ცოტა ხანში ყველას ეგ ვიზუალი მოეწონება, იმიტომ რომ რამდენჯერაც შეუცვალეს ვიზუალი, იმდენჯერ არ მოგვეწონა, მაგრამ ბოლოს მაინც სასურველი და მისაღები გახდა. ეგ არის დიდებული მარკეტინგის ზალა. ხო. ბატარეაც გაუზარდეს და მოკლედ. ნინი, ნინო, ნინია, ევა ტკბილო. თამარა უფალმა დაგლოცოს ნინი, მადლობა ჩემო საყვარელო. ირმა, ჩემო საყვარელო, რაც გულით გინდა ღმერთმა აგისრულოს. მადლობა ჩემო საყვარელო. ნელა ძალიან კარგი იქნება ჩაწერეთო. საკუთარი თავის მენით როგორ მივიდეთ ჩვენ საყვარელ საქმემდე აუცილებლად ჩავწერ. ლელო მიყვარხარ ნინი. ნინიკო დაგვიბრუნდი ნინი. ირმა, როგორი ტკბილი ხმა გაქვს ჩემო თოჯინა მშვიდობაში საყვარელო ეს თემუს ამანათის კომენტარებია. ყველაფერს საუკეთესოს იმსახურებ ბედნიერებაში ქრისტინე, მარიამ, ნინი ლამაზო მშვიდობაში ყველაფერი მე ვიყირეთ მისამაგრი ყვითელი ძალიან ლამაზია. მადლობა ძვირფასო. ლელო მშვიდობაში ყველაფერი ეს მისამაგრი. რატო გამოვიწერე ესენი? ადრე ეს მაჩუქა, პირველი ეს ყვავილის ფორმის რომ მქონდა, მაჩუქა ეთო. ეხა ვისაც არ გახსოვთ, ეთო იყო ჩემი მაყურებელი, რომელიც სულ მიყურებდა, ეთუნა ვაშაინძე ეწერა და ანუ იყო აბიტურიენტი მიყურებდა, მერე ჩააბარა რაღაც პერიოდი კიდე მიყურებდა და მოკლედ სულ მიკომენტარებდა და ჩემი აქტიური მაყურებელი იყო და ძალიან მიყვარს. ხო და მერე შემხვდა კიკვიძის პარკში, მე და ევა შეგვხვდა და ეკეთა და ძალიან მომეწონა. ეგ სადღაც ეკეთა გონი ჩანთაზე თუ სადღაც და მაჩუქა. ხო და ანუ ძალიან მომეწონა, ანუ თმაზეც ძალიან მომეწონა, კარგად მიმაგრებდა და ზუსტად ისეთ სტილში მინდოდა გამომეწერა და მას ერთი ფერიც იყო მე რომ მქონდა დაახლოებით. მაგრამ ესე იგი მაგის მერე მე აქ რო ვიყიდე, ძვირი გადავიხადე, ანუ მასეთები რო იყო, ვიზუალურად მასეთები როგორც ეთო მაჩუქა, იმაზე უფრო ძვირი გადავიხადე. მაგრამ რაღაცნაირად დიდია შიგნით და ჩემი თმა რომელიც სქელია, შიგნით ვარდება და ანუ მე ჩემთვის კი, ჩემთვისაც კი დიდია. ეხა ესენი გამოვიწერე რომ იდეაში მასეთი, ხო თემუზე გამოვიწერე კიდე ერთი და ის პატარა იყო. რაღაცა ბეჟ ფერში და ეხა ესენი გამოვიწერე იდეაში რომ ზუსტად ისეთები ყოფილიყო და ჯერ ერთი ცუდად იხსნება და იქ რაღაცნაირი ჭრაჭუნის ხმა აქვს და მეორეზე კიდე თითქოს ცოტა უფრო პატარა ვიდრე ის იყო. რაღაცა აი ეს იდეალური ზომა ვერ ვიპოვე და ეტყობა ეგ იდეალურ ზომა უნდა ვიყიდო ესეთ ჩემ თვალწინ რომ ვხედავდე და არა გამოწერით. იმიტომ რომ ყველა სხვა სხვადასხვა სისქის თმა აქვს. ლელო, ბედნიერი დღე საყვარელო, როგორ ხარ? აი, როგორ ვარ იცი? რაღაცა მომენტებში მაქვს ხოლმე ძალიან, ვარ ხოლმე ძალიან ცუდ ხასიათზე, ძალიან მოწყენილი და სევდიანი. ანუ როგორ რაღაცა მაქვს, იცი? აი მოლოდინი, აი იცი როგორი მოლოდინი, რო ელოდები, რომ იცი შენ თავზე რაღაც არის ჩამოკიდებული ესე და შეიძლება არ ჩამოვარდეს, ესე იყო და. რაღაცა იკიდო შენ თავს და გაქრეს, ან შეიძლება ესე გაწყდეს, ანუ რაღაცას გაჭრას და ეს რაღაცა თავზე ჩამოგექცეს, ჩამოგემხოს. აი ეგრე ვარ. და ანუ ძალიან მიშლის ნერვებს და ხელს ცხოვრებაში, რაღაცნაირად გული მაქვს დამძიმებული, თითქოს არ მიხარია ისეთი რაღაცები, რაც მიხარია ხოლმე. ვცდილობ, მაგრამ ანუ ნაძალადევად ვცდილობ და არ გამომდის და მოკლედ საზიზღრად ვარ. ხო, და დღეს ზაფხულის ბოლო დღეა. ხვალ შემოდგომა იწყება და ყოველთვის ძალიან მიყვარდა ჩემი შემოდგომა და ჩემი სექტემბერი. და ეხლა მას მერე რაც ბლანკი წავიდა, გარდაიცვალა, 1 სექტემბერს გარდაიცვალა და ანუ ყოველთვის როცა სექტემბერი მოდის, რაღაცნაირი ტკივილი მაქვს სულ, ანუ იმიტომ რომ ამ დროს წავიდა და მინდა რომ ეს ტკივილი მოვიშორო, არ მინდა რომ ტკივილი მქონდეს, მინდა რომ ის რო ამ ქვეყნად იყო, ეგ მიხაროდეს და მისი წასვლის ტკივილს არ მინდა რომ განვიცდიდე და არ მინდა რომ სექტემბერს ეს საბურველი ეფარებოდეს და ზუსტად ვიცი რომ მასაც არ უნდა და რაღაცა ისეც მეტყოდა ხუმრობით, შავი ხუმრობით, რომ გამიქარწყელდა, თუმცა მე ვერ ვფიქრობ რას მეტყოდა. ხო, აი ასე. თან ძალიან ველოდები ჩემ დაბადების დღეს, ძალიან მინდა, ძალიან მიყვარს ჩემი დაბადების დღე. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მოდის. მინდა, ველოდები. და მოკლედ ეს. ბევრნაირი ემოცია ცვლის ერთმანეთს ჩემში. ლელა, დილა მშვიდობისა, ჩემო ძვირფასო, წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებ, მიყვარხარნი. მეც მიყვარხარ ძვირფასო. სოფიო, მადართს აქვს კარგი ტორტები, ნინი. მადარტის ტორტები არ მომწონს მე, განსაკუთრებით თეთრი, აი რაღაცა კრემ, ბისკვიტები კარგი აქვს, აი მე როგორც ვამბობ, აი ისეთი არა სქელი და არა მძიმე, მაგრამ ტორტი, კრემი აქვს რაღაცნაირი არ მომწონს მაგათი, ანუ თეთრი ტორტი მაგათი არ მომწონს. ბაბის სიკეთით და სიხარულით ავსე დღეები, მადლობა ძვირფასო. ლიკას ტორტები ნინი საკონდიტრო ლიკა არის შენთან ახლოს, კარგი ხილის ტორტი აქვთ, დაგუგლე სადაც შენთანაა ახლოს, მისამართი არ მახსოვს ზუსტად. თუ იმას გულისხმობ სამშობიაროსთან რო არის ევროკონდიტერს რო ეძახიან. ანუ მე მაგათი არც ერთი ნამცხვარი, რო ვთქვა რომ აი ესე მომეწონა რომ დაბადების დღეზე ეგ მქონდეს, არა. ანუ მაგათ ნამცხრევს ეხლა ნუ მადარტი ბევრად ჯობს. მაგრამ მადარტიც არ მინდა. ანუ მე რომ მინდა ისეთი ხილის ტორტი მინდა. აი წელიწადში ერთხელ რო იყიდე ადამიანი ისეთი კარგი. ანუ აი ლილის რომ მივწერე, ანუ იქ აღწერილობით და ყველაფრით ეგ მომეწონა, როგორც აღმიწერეს. ეგ გავს მაქსიმალურად იმას, რაც მე მინდა. ხო. სახლურს უნდა მივწერო კიდე, სახლური დამიწერეს და არა, ტკბილანას, ხო. აი ტკბილანა არ მიმიწერია ტკბილანასთვის. ეკა მშვიდობიანი დღე, მადლობა ძვირფასო თამარ, გამარჯობა ნინი ტკბილანა მოდელმე Facebook-ზე, აქ ვერ გიგდებ გვერდს უგემრიელესი ტორტები და ნამცხრევები აქვს, ამ გოგოს არ ინანებ, აუცილებლად მოვძებნი ძვირფასო და მივწერ. ირმა ბედნიერი დღეო. ეთო, მე სულ ზემოთ მიგროვდება ნივი, სანაც არ გავიკეთე, მაგრამ მაინც იგივეა ყველანაირი პრეპარატი. ხო, ეტყობა ჩვენი ის რაღაცნაირად, არ ვიცი, მე როგორ ამიხსნეს, იცი, რომ მე არ მაქვს გასწორებული კბილები, აი თან კბილვა გაქვო, აი ღრძილი გაქვო რაღაცნაირი შეწეული თუ რავი რაღაცა რა და მოკლედ მაგ ღრძილზე ტუჩის ის რო ედება, ეს ტუჩის ქსოვილი თავისითაც არისო დეფორმირებული და ცალ მხარეს რო უფრო ისე მაქვს, ანუ ეგ ტუჩისა არისო და რო გროვდება ეს არ ვიცი რა არის, უბრალოდ რა ვიცი, არ მომწონს და ვფიქრობ, რომ ალბათ არ გავიკეთებ, ან აი ოდნავ გავიკეთებ ხოლმე, არ მინდა რომ მერე გასაჭრელი გამიხდეს. ნი, როგორ გიხდარ ჩხილები ლამაზად გაქვს აი ეს არის თემუს რაღაცეები და არ მომწონს ისე როგორც აი ეს ხელით გაკეთებული, მაინც სულ სხვა არის. VIP MG რომელ საკვებ დანამატს იღებ და სად ყიდულობ? სამწუხაროდ არც ერთ საკვებ დანამატს არ ვიღებ. საკვები დანამატები ბევრი ძალიან კაია ჯანმრთელობისთვის, აი მაგალითად როგორც არის თევზის ქონს რო ეძახიან, ეგ დეტრი, კიდე რეებია. აი ძალიან ბევრი მაქვს კოტი იწერს ხოლმე ამაზონიდან და მოაქვს და დალიეთ დალიეთო და მერე ვადა გასდის და მყრით, ანუ ვერ ვსვავ, აი ვერ ვიტან, რო დავლე მერე გულისრევის გრძნობა მეწყება და ანუ ძალიან ცუდი ვარ მაგ კუთხით რა და წესით უნდა ვსვავდე, მაგრამ არ ვსვავ არაფერს სამწუხაროდ. აქ არ ვყიდულობ ხოლმე არაფერს და დაჟე ის ინდონელი რო დამინიშნა იმ ექიმმა, აი რამდენჯერ გადავწყვიტე დავლევ სამი დღე, მერე აღარ ვსვავ, მერე კიდე სამი დღე, მერე კიდე აღარ ვსვავ და აი ეგრე. ლიზი, სამეგრელოს ოლგები გვენატრება უზომოდ. არ ვიცი. არავინ არ იღებს სამეგრელოს ბოლგებს ხალხო. სიმართლე რო გითხრათ, შემოდგომის პერიოდში სამეგრელოში წასვლა საერთოდ მეშინია, იმიტომ რომ თუ კი რამე ცუდი ამბავი გავიგე, ყოველთვის მაგ დროს იყო. ხო და ეხა ჩემს ამბავსაც რო ველოდები, არ მინდა. მაგრამ ნუ მოკლედ, არ ვიცი როდის იქნება, ასე რომ ნუ დაელოდებით, ჯობია არ ელოდო და ისე იყოს რაღაცა, ვიდრე ელოდო და არ იყოს. ირინანი დაიმასაჟე ხოლმე დიდ ტუჩების საღამოსა და ლამაზი ფორმა ექნება. მე კოტეს თან ვიკეთებ ხოლმე, ისე ბუნებრივად მაქვს, ყველას გონია ბუნებრივი ჩემი ტუჩები, თუმცა ძალიან გიხდება. კოტე არ ვიცი ვინ არის, თუმცა გამიგია. გვარამიას კლინიკაში ხო არ არის? იცი, ნინი, ჩემო საყვარელო მიხარია შენი დანახვა, მომაკლდი, მიყვარხარ, ძალიან მინდა ჯანმრთელი გახარებული ბედნიერი იყო ყოველთვის. მეც ძალიან მომაკლდი სხვათა შორის. ლელო ნინი როგორ ხარ საყვარელო, დამაკლდი, რომ არ დამხვდა შენი ვლოგიო. ლელა ნინი მიყვარხარ. ირმა ჩემო ლამაზო, ქრისტინე. ანუ იცი რა არის? ის მაქვს თამარა ბებიას წლის თავის ვლოგი, მაგრამ პატარა ვლოგია, ძალიან ხუთწუთიანი, ისეთი რომ არავინ შემეწუხებინად, მაგრამ რაღაცა ფრაგმენტებიცა დარჩენილიყო და ესე იგი, ან უნდა გავახმოვანო, ან მუსიკა უნდა დავადო, მაგრამ შესაბამისი მუსიკა არ მაქვს და ამ მუსიკის მოძიება ძალიან რთულია, იმიტომ რომ კომპიუტერში რო გადმოვიტან, მერე ეს iPhone-ი არ მატანიებს და მუსიკას, მოკლედ ის არის თავის ტკივილია მუსიკის მოძებნა და ალბათ გავახმოვანებ და ეგრე დავდებ, ეს მაქვს დასადები და ძალიან მაწუხებს, რომ დასადები მაქვს. Star Girl მარიამ, მე ძალიან მომწონს რომ შევსებული ტუჩები 4 წელია ვიკეთებ, ბუნებრივად გაქვს დეფორმაცია. მე ქვედა ტუჩის მარცხენა მხარე უფრო ჩამოწეული მაქვს ვიდრე მარჯვენა და თავიდან კი ასწორებენ, მაგრამ დროთა განმავლობაში რომ მჯდება და უფრო დიდია, უფრო შესამჩნევია, უბრალოდ ეგ არაა საშიში. კი, არაა საშიში ეგ. ანუ მე არ ვიცი, ბუნებრივად მაქვს თუ არა, მე მითხრეს ბაიელსთან რო ვიყავი კონდრატიევასთან, მაგან მითხრა, რომ ანუ რო გქონდაო გაკეთებულიო და უფრო გადიდდაო, აი აქო რაღაცას ედებოდაო ესო და მაგან გამოიწვიაო. თუმცა არ ვიცი, მე სანამ მაგას არ გავიკეთებდი, ეგრე არ მქონდა. ეგ ვიცი ზუსტად. არ მქონდა ტუჩზე მე ასიმეტრია. და მაგან ეგ ჩამრჩა აქეთ მხარეს და მაგან გამოიწვია ან თუნდაც დამძიმება და ის თუ ისედაც გამიჯდებოდა დროში, არ ვიცი, მაგას ვეღარ ვიტყვი. მეც მომწონს შევსებული ტუჩები, რაღაც დონეზე, არა ძალიან დიდი, მაგრამ შევსებული და აი მან ძალიან საშიშია ნორმა დაიჭირო, იმიტომ თავიდან შევსებული მოგწონს და მერე ძალიან დიდიც მოგწონს და ძალიან დიდი გონია მერე შევსებული ზოგჯერ ხდება ეგრე, მაგრამ ანუ აი რა ვიცი, არ ვიცი. მოკლედ ვნახოთ, ჯერ მე მგონი არ დაჯდა ბოლომდე და რო დაჯდება მერე ვნახოთ. ისე 9 თვე მითხრა და ის 9 თვე კი მგონი გავიდა უკვე. ნატო, ნინი მარიამობას გილოცავ გვფარებდეთ უფალი მრავლად დაეწარით მართლაც როგორ მალე გავიდა ერთი წელი ნათელში ყოფილიყოს თამარა ბებო სუფთა და კეთილი სული. დიდი მადლობა ნატო ჩემო საყვარელო, ძალიან მიყვარხარ. ირმა ნათელი თამარა ბებო სულს როგორ უცებ გადის დრო, ხო, სამწუხაროდ. და ანუ გარშემო ისე ივსება ისა სასაფლაოები, რომ რა ვიცი. თამარ არა შვილი აღარ ჭირდება შენ ტუჩებს მეტი. ლელო, ნინი, როგორ ხარ საყვარელო? მარიამბას გილოცავ მრავლას დაესწარით, უფლის წყალობა არ მოგკლებოდეთ. მადლობა ჩემო საყვარელო. ფატი, ნინი გილოცავ საყვარელო მარიამბას უფალი გფარებდეს შენი ოჯახით. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. ლელა ფრჩხილები რა ლამაზად გაქვს, ნინი ძალიან გიხდება. მადლობა. დღე მშვიდობისა ჩემო ლამაზო მომენატრე ნინი რა უცებ გავიდა დრო უკვე წლის თავია თამარა ბებოს ღმერთმა ნათელში ამყოფოს ხო ძალიან სწრაფად გადის დრო ჩემო ძვირფასებო და ჩემო საყვარლებო. აქ.. დავწერო ის ფილმის სახელი. ასე. დღეს გამგზადებული მაქვს ჩემთვის ისა. თათარა, გუშინ რო გავიკეთე. ნატურალური წვენი თუ იცით, ყურძნის რო იყიდებოდეს. ანუ იმ ნატურალურს, რომელიც ბაზარში იყიდება, არ ვამბობ, იმიტომ რომ არ ვიცი მაგის კალორია. აი მაღაზიაში. ყურძნის არც ერთი არ იყო, ადრე ქონდა, რაღაცა ქართულ ფირმას ქონდა. აღარ მოხდება ის ფირმა, სახელიც არ მახსოვს. და ეხა არ მინახავს, ანუ ნუ ამ კარფურში არ იყო. და მერე ისა ალუბალი და ვაშლის ვიყიდე. მაგით გავაკეთე, აი გაჩვენებთ. პატარა კლუბში ვერ მიპოვა, ხარქო. აი, ეს რა საყვარლობაა ნახე. თემუდან გამოწერილი. ან რა ფერიანა. აი, კინო, სუნი კი აქვთ არ არის. 253 კალორია, სულ ეს. რა, როგორ გავს? სხვა დროს ხილს მოვხალავ. აი გოგოებო, ზად არის. ეხლა გამოვაცხობ. კალორიებსაც დავუთვლი. გამოვაცხობ და ვნახოთ აბა რა გამოვა. წინაზე რო გავაკეთე ძალიან გემრიელი იყო და კიდე იცით რატომ მიყვარს ესეთი რეცეპტები? ძალიან მარტივია. აი იმ ჩვეულებრივ აჩმანს, აუაფ, ბრტყელე ხარ, შე და რამდენი კარაქი და ის უნდა და აგერ. ეხლა გავაკეთებ ჯანსაღ ვერსიას და ნახეთ. იმენია პროსტა საოცრებაა.